11 ივნისიდან საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელის სასერტიფიკაციო გამოცდები იწყება. ტესტირებაში მონაწილეობის მისაღებად 3 ივნისის ჩათვლით გაიარეთ რეგისტრაცია ვებგვერდზე electionreforms.lg ან მიმართეთ სასერტიფიკაციო გამოცდის სამდივნოს მისამართზე. თბილისი, აღმაშენებლის ხეივანი 13 კილომეტრი, 10 საათიდან 18 საათამდე, შაბათ-კვირის გარდა. თან იქონიეთ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. დამატებითი ინფორმაცია და გამოცდის ტესტები იხილეთ ვებგვერდზე cesco.lg electionreforms.lg ან დაგვიკავშირდით 2 51 00 51 261 31 11.